Dia Ugrehelidze, Isar Modgens, Național Urmozraubas, Kabuto Seudia, Gamar Joba, Madlobarom Gwertuabit Pirdapiretershim, Tkwen Rasit Huit, Național Urmozraubis, Merobis, Candidat, Zeșegidzlia, Daguida Storotromisik Neba, Zalu Dumashvili, Vinaidan Snobili, Roman Shemotava Zeba Miho, Pikristu Izdro, Moitkova, Magram Tkwera, informația Gaut, Amishe Saheb. Pirlul rikshi mi-am tsuhareba gamovtkva, Iranshi mimdinare, Teheranshi mimdinare procesebis gamo, chvetvis zalyan dzime da sakhipato ari samezobloshi aset situatsia. Da visurvebdi, rom zalyan male es sakitkhi daregulirdes. Rat sheikheba tkvens mier dasmokitkhvas da temas, me rogor shemdzlia gaktset pasukhi, imaze razidat batoni zali tito natskhadebs, rom man dro moitkhova pasukhis gasatsemat. Tavis tavat is rom batoni zali Udumashvili aris იქნება ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი თუ საერთოდ პიროვნულად როგორც თქვენი ინფორმაციით გაიგო მსმენელმა დამოუკიდებლად იყრის კენს ფაქტია რომ ეს არის პიროვნება რომელიც საყოველთაო სიყვარულით სარგებლობს თავისი ზომიერებით თავისი ინტელექტით განათლებით იმით თუ როგორ ღირსეულად და კარგად ატარებდა მთელ ამ პერიოდის განმავლობაში რუსთავი ორში მუშაობას მენეჯმენტის კუთხით და სხვა პიროვნული და ანუ ფაქტობრივად საარჩევნო კამპანია ფიქრობ რომ ის ერთულოვანი მხარდაჭერა რომელიც რუსთავი ორს ქონდა და აი ჩაატარა ეს ყველაფერი და ყველა ის ძიმე წუთები დროს როგორც ავლენდა თავს ბატონ ზალო თუმაშვილი ეს რა თქმა უნდა ითამაშებს როლს იმაში რომ ის არის გაწონასწორებული ადამიანი და ეს აუცილებლად საზოგადოება ამას გაითვალისწინებს ის არის პრინციპული ადამიანი ის არის ინტელექტუალური ადამიანი და ეს რა თქმა უნდა დადებითად აისახება ქალბატონ სევდია თქვენი იმედი გაქვთ რომ ამარხის რეიტინგი ხურებადობა გადავა ზალუ დუმაშვილზე როგორც ნაციონალური მოძრაობის მერობის კანდიდატზე არ მგონია რომ პირდაპირ გადაგვიდეს დავაზუსტებ თქვენახსენეთ მხარდაჭერა შესაძლოა ჩვენ მხარს უჭერდით როგორც ტელევიზიის წარმომადგენელს აი ამ სამართლებრივ პროცედურებში რომელშიც იყო ტელეკომპანია ჩართული მაგრამ ეს ბუნებრივი ავტომატურად არნიშნავს მისი როგორც პარტიის კანდიდატის მხარდაჭერას არა რა თქმა უნდა Are რა თქმა უნდა, ეს გარკვეულ წილად იქნება ახალი სახე, მან თავისი პროგრამა და თავისი ხედვები უნდა წარმოადგინოს და რაც მთავარია, მან უნდა თქვას, რატომ მიიღო ეს გადაწყვეტილება და ეს რა თქმა უნდა იქნება მნიშვნელოვანი. ეს ის შემთხვევაა, როდესაც ერთდროულად პიროვნება იქნება ახალი სახე, მაგრამ ამავე დროს იქნება ძალიან ცნობადი და ძალიან კარგად ნაცნობი სახე და ძალიან ძველი ამხრივ. მაგრამ აქ არის თითოეულ ასეთ სეგმენტში მაგალითად ტელევიზია თუ სხვა პოზიცია არის ადამიანები ავლენენ თავს რაღაც თავის პიროვნული კუთხითაც და მე ვფიქრობ რომ ამ მხრივ მას გამოვლენილი აქვს თავის თავი ძალიან პოზიტიურად და ძალიან ზომიერად და ძალიან კარგად კაბოდონ სევდია კიევში იღებენ გადაწყვეტილებებს ვინ იქნება პარტიის მერობის კანდიდატი მე ვერ გეტყვით ნამდვილად იმიტომ რომ მე პირადად ასეთი პრაქტიკა არ მაქვს Radam Sahureba, Misrom Adamienebi, Ratmetan, Kontakci Arian, Tadam Misrom, Koileșem Trevași, Ratsarundai Os, Național Modraubis, Garkoul, Cardinal Ducadat, Scotte Lebebze, Mistam Puznebels, Șeidile Bazri, Kithon, Anpirikit, Mangamot, Kostavisi Azri, da Mosazreba, Esari Bunebrivi, dar Ratsarundai Ratsarunda Șeveca do Tikneba Helov Nuri, da Vincarunda Șeveca do Tikneba Helov Nuri, Rom Distanțireba Moahtinos, Mihail Saakashvili სახელთან პარტიის და პირიქით. Radam Sahureba აქვს ზალუ დუმაშვილს ნაციონალური მოძრაობის წინაშე რომ ის ხდება ამ პარტიის კანდიდატი და არა პოლიტიკური ლიდერები და რომელიმე ამ პარტიის.
Mă fikro prost ore dat rom es damsakhurebistvis arxdeba aramet pirikit imistvis rom am situatsiashi albat mas ragats interesi gaachnia da menedjmentis kutkhit aks zalyan didi gamotsdileba mushaobis da iseti didi organizmi aris es telekompania menedjmenti khom iseti ram aris ro ertgan tu gamotsdileba gaqs meore mesame svadasqo sferoshi es gadgeba aso ro es soret rom damsakhurebistvis ki ara akhali mainstreamis shemotanistvis sheidzleba ketteboda chemi შეხედულების მიხედვით და სწორედ ახალის გაცოცხლების სიახლის და აი ახალი ხედვების შემოტანის კუთხით არის საინტერესო და არა დამსახურებისთვის შეიძლება მე მომცენ რაღაცა ორდენი ან არ მომცენ და მედალი მაგრამ თანამდებობა ეს დამსახურებისთვის არ არის პირიქით ეს არის ძალიან მძიმე ტვირთი და მე შემიძლია ვთქვა რომ ეს არის ძალიან მძიმე ტვირთი და როდესაც მე გავხდი 2013-ში ვიცემერი და შემდეგ მომიწია 6 თვე მერის მოვალეობის შესრულება ეს არ იყო დამსახურებისთვის ეს იყო მძიმე ტვირთი რომლითაც მე უბრალოდ იმით ვარ ბედნიერი რომ ღირსეულად ჩავატარე ეს არ დაუმორჩილდი ზეწოლებს და ასე შემდეგ ის სხვა პერიოდი იყო ეს არ იყო დამსახურებისთვის ასევე ეხლაც კენჭის ყრა არ არის დამსახურებისთვის კენჭის ყრა არის შანსი ადამიანმა თავისი გარკვეული პოტენცია გამოავლინოს კამპანიის დროს და მერი როდესაც გახდება შემდგომში მერად ყოფნის დროს. კაბოტონ სევდია, მუდმივი საუბრები არხისა და ნაციონალური მოძრაობის ბმის შესახებ, ხომ არ ფიქრობთ რომ ეს კანდიდატურა, ზალუ დუმაშვილის კანდიდატურა, ნაციონალური მოძრაობის მერობის კანდიდატი იყოს ის, აშ გამოაშკარავებს და ცხადს გახდის ასეთი ბმის არსებობას პარტიასა და ტელევიზიას შორის? Ისეთ რა არის, ეს საუბრები ისედაც არის, მაინც არის და ეს არ არის დაკავშირებული ზალუ დუმაშვილის სახელთან, თუ ვინმესთან არ არის ეს დაკავშირებული ამ არხზე, ზუსტად ზალუ დუმაშვილის სახელთან. Მე ვიცი ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც სწორედ 2012 წლის შემდეგ მოვიდა ნაციონალურ მოძრაობაში და გახდა ნაციონალური მოძრაობის წევრი, სწორედ იმიტომ, რომ მანამდე ზოგს ეგონა, რომ ეს თავისთავად ხდებოდა მთელი ის პროგრესი, რაც ხდებოდა ქვეყანაში ბიუჯეტის მხრივ, ქალაქის განვითარების მხრივ და ასე შემდეგ. Მაგრამ 2012-დან როდესაც დაიწყო უკუსლის პროცესი დარწმუნდნენ და მიხვდნენ რომ ეს სწორედ ნაციონალურ მოძრაობასთან იყო დაკავშირებული ყველაფერი კარგი და რა თქმა უნდა ცუდიც რაც მანამდე ხდებოდა. Ამიტომ ძალიან ბევრი ხალხი მოვიდა ჩვენთან და მე ვფიქრობ რომ ამ შემთხვევაში სწორედ ამ საქმე ასეთ მოვლენასთან გვაქვს საქმე რომ სჩანს ეს უკუსლა სჩანს დაღმასვლა და დაცემა არა მარტო ეკონომიკის არამედ ადამიანის უფლებებზე იყო დაპირებები და ადამიანის უფლებები შევხედავთ რომ თომარო ჩამოცმულ ჟურნალისტებს გადასცემენ სხვა ქვეყანას და ასე რომ ამ კუთხითაც და დახოცილ ადამიანებს ახლა აღარ ჩამოვთვლი იმიტომ რომ ეს სპეკულირება ახლა დაფშვალი ბავშვით დავით მე ვფიქრობ რომ ესეც უკვე ზედმეტია ადამიანის უფლებების მხრივაც უკან წავიდა ეს ქვეყანა რაც შეეხება თბილისის მერის პოზიციას ქალაქში უმძიმესი მდგომარეობა ის ასფალტი ჭამოთ გახდა სანატრელი ვინაიდან ორმოს ვერ ავსებდა ის მერი რომელიც ქართულ მოწმემ დააბა ქენი მედი გაქვთ რომ ზალუ დუმაშვილი იქნება ისეთი მერი რომელიც ფორმოებს როგორც მინიმუმ ასეთი ტიპის როგორი მენეჯერიც იყო რუსთავი ორში მე ვფიქრობ მას მეტი პოტენცია აქვს და გზნობს თავის თავში და როგორი მენეჯერიც იყო რუსთავი ორში შეიძლება იმაზე 10-ჯერ დიდი პოტენცია აქვს და სწორედ ქალაქში შეუძლია ეს გამოავლინოს დიდი მადლობა სევდია უგრეხელიძეს იმისთვის რომ ჩვენ შეკითხვებს პასუხობდა ის ნაციონალურ მოძრაობას წარმოადგენს საკრებულოში ვიდრე შემდეგ სტუმართან გადავალ კიდევ ერთი ინფორმაცია თეირანიდან თეირანის ტერაქტების ერთ-ერთმა მონაწილე ტერორისტმა რომელიც აიათოლა ჰომეინის მავზოლეუმში იყო შეჭრილი იმის გამო რომ პოლიციას ხელში არ ჩავარდნოდა თავიციანიდით მოიკლა ამის შესახებ ალ არაბია წერს რაც შეეხება პარლამენტში მომხდარ სროლასა და აფეთქებას ამ ინციდენტებს ტერაქტებს 7 ადამიანის სიცოცხლე შეეწირა და გავიმეორებ რომ დღეს თეირანში ორ ლოკაციაზე მოხდა ტერორისტების თავდასხმა პირველად სროლის ხმა ირანის პარლამენტში გაისმა სადაც დაცვის ერთი თანამშრომელი დაიღუპა ინციდენტიდან რამდენიმე წუთში გავრცელდა ინფორმაცია იმის შესახებ რომ აიათოლა ხომეინის მავზოლეუმში 3 ადამიანი შეიჭრა. ჩვენ როგორც კი იქნება ახალი მასალა, მე გავიმეორებ რომ მსოფლიო მედიის ყურადღების ცენტრშია თეირანი, თუმცა იქ ადგილობრივ მედიაზე დაყნობით ადგილობრივი მედიის მასალებს ავრცელებენ მსოფლიოს წამყვანი მედია საშუალებები. ჩვენ თეირანს აუცილებლად დაუბრუნდებით და ჩვენი შემდეგი სტუმარია ალეკო ელისაშვილი. მივესალმები ალეკოს. Დიდი მადლობა რომ გვერთვებით, მინდა დავინახო ალეკო, გამარჯობა. მე მაინტერესებს